საშუალებით. Partia თავისუფალი საქართველოს ქუთაისის ორგანიზაციის ინფორმაციით, ქალაქის მერი ბესიკ ბრეგაძე თანამდებობიდან გადადგომას გეგმავს. მერიაში კი ახალი კანდიდატების შერჩევა მიმდინარეობს. Პარტიის რეგიონულ ხელმძღვანელს ბრიფინგზე არ დაუკონკრეტებია საიდან ფლობს აღნიშნულ ინფორმაციას. გოგი წულაი ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის გეგმის მიხედვით ბესიკ ბრეგაძეს მერის თანამდებობაზე კვლავ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი შეცვლის და პროცესი ქართული ოცნების გამარჯვებად მოინათლება. მერიაში აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. Calerze, midis zecola, gadak enevișe sacrebul, is gadat ghes, da național modrobo, da metu, e sacrebul, clienat național modrobisa, isem, național, mers aici ce venahals, da amiti, vitom, gan muhtoven situația.